გიორგი გაბუნიას სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა დაზარალებულის სტატუსი მიანიჭა. თავარი არხის ჟურნალისტი მისი მკვლელობის მცდელობის საქმესთან დაკავშირებით დღეს სუსში იყო მისული. სუსის ინფორმაციით, პირი, რომელიც ვასამბეგ ბოკოვის სახელით დააკავეს, რეალურად რუსეთის მოქალაქე მაგომედ გუციევია. უწყება მას ბრალი 4 მუხლით უკანონოდ ვალთვალისა და ჟურნალისტის შესახებ ინფორმაციის მოპოვების მოტივით წაუყენა. ბრალის წაყენების შემდეგ ეს საქმე სასამართლოში დამოუკიდებელ საქმედ განიხილება. ცალკე გამოიყოფა გიორგი გაბუნიას შესაძლო ლიკვიდაციის საქმეზე დაწყებული გამოძიება. დამირეკეს და მითხეს, რომ უნდა გამოცხადებულიყავი. დღეს იმისთვის, რომ დაზარალებული სტატუსი მომანიჭონ. სწორედ და ნუ რასაც ვარაუდობდით, ისიც ნახეთ თქვენს განცხადებაში, რომ დადასტურდა ის, რომ ეს ადამიანი აგროვებდა ინფორმაციას იმისათვის, რომ შემდეგ უარესი მომხდარიყო. როგორც ისით, დაზარალებული სტატუსი აქამდე არ ქონდა, ამიტომ ბევრად უფრო მწირი იყო ინფორმაცია, რომელსაც მე და ჩემს ადვოკატს გვაწვდიდნენ. უკრაინული მხარეც არის თავის მხრივ ჩართული, ასე რომ ესეც არ მისცემს ალბათ ჩემი ვარაუდით პროცესს საშუალებას, რომ გაჩერდეს და ერთ ადგილზე გაიყინოს. დადასტურდა ის, რაც მოსალოდნელი იყო, რომ ეს პიროვნება დაკავებული იყო ინფორმაციის მოძიები და ბუნებრივია მას ეს ინფორმაცია ჭირდებოდა სავარაუდოდ სწორედ გიორგი გაბუნიას ლიკვიდაციისთვის და ეს ახალი ბრალდება, კერძოდ ბრალდების ნაწილი, სადაც საუბარია ადევნებაზე და თვალთვალზე მიუთითებს სწორედ იმაზე, რომ ლიკვიდაციის განზრახვა ქონდა ამ პირს და მის თანამძრახველებს.